და როგორც იქნა, ძლივს თამაშ Roblox-ზე გავაკეთე ცალკე არხი, რომელზეც დანისთან ერთად გადავიღებ ხოლმე ვიდეოებს. დანი, როგორ ხარ? კარგად, შენ? მეც კარგად. მოკლედ, თუ ჩემს სტრიმებს უყურებდით ჩემს მეორე არხზე, ამ თამაშის სახეს მაძროვდნენ ბავშვები და ჯერჯერობით სანამ რამეს ვისწავლი, გადავწყვიტე რომ გამეკეთებინა ჩემი საკუთარი პრივატ სერვერი, სადაც დანი დამეხმარება ფულის მოგროვებაში. დანი, აქ ჩემი რაღაცეები გაქვს, გყავს და ვალი გაქვს, მომეცი. მოიცა შემოდი შენ, კაი. ფანქარიო შენი და ამას დაჩუქე შპიონი. აა, შპიონირო და ფანქარი, ოკეი. მოდი ამებს გადავიტან. მოკლედ, ეხლა დღევანდელი ჩემი მიზანია რომ გავაკეთო რებირთი. ეს კროკოდილო თუ რაღაც ვიპოვო. აი აქ ნახე, ბომბარდირო კროკოდილო. ეს ვინ გამოვიდა აქ თო ნახე? არა, ვიღაც კაი მეგონა და არ ყოფილა კაი. ესე რა, ესე არ ჯობია დავიღალე მე თო იქ პაბლიკ სერვერებზე თამაშით. კაი, აქ შოპში რა გვაქვს? ნუ შოპში რაც არის ესენი ჯერჯერობით არ გვჭირდება. ვახ, ვახ, რა ხდება? რა ხდება? რა, what? რებს ვიკეთებ თო? აი, სადაც ხედე? რებს მაკეთებინებს ეს ბავშვი? აქ მოდის რანი რაღაც, ეს რა არის? ყველაფერი უცხო მგონია რომ კაია და თავ რო დამეხვა. გამითიშე. აღარ მაცეკო, გამანებე თავი. აუ, კაი თო. ანუ მეთქი პრივატ სერვერს გავაკეთებ, ცალკე შევალ და ჰა, დანი რას მიშვება? შპიონი რო აიყვანე, შპიონი რო. ესო აღარ მაცეკო და იცადე. ცოტა ხანი ფული მჭირდება რა ჩემი ძმა, ამებს წავიყვან ყველას მათხოვე და მერე მოგცემ ისევ. კაი, აქ ხო მჭირდება. ო, მჭირდება აბა რა მოვიყვანოთ ესენი აქ, ავიღოთ აგერ. კიდე რას მათხოვებ? ამას და ამას. ამ კაქტუსის? არა. აი ეს ფანქარი. ეს ფანქარი ჩემი არ არის ბიჭო, მე რომ მოგვეცი გუშინ? არა, შენ იქ მომეცი და მე ჩადავიყვანე გუშინ. ეგ არის ესე. დანი, აქ რა უნდა გავაკეთო? აი ეს რო არის, კრაფთი რო არის. ანუ მოიცა მოვალ და დასწავ. აქ უნდა მოვიყვანო ხო, როგორც ჩანს ეს რაღაცეები. რა? ანუ უნდა დავქრაფთოთ ხო ესენი? მან პიპიტი ვიდინა დროვო იშა ბონეკამელებო და იშა. ძნელი მოსაგროვებელია? არა, ტაცი, ნუ ბობები. კაი, ერთ წამს მაშინ აქ შოპში შევიდით, აქ რა ხდება? აქ რა შემიძლია? ო, ეს ხო არ ვიყიდო ერთი? როგორ მხარია ბიჭო Roblox-ში რაღაცეები. Bombardiro crocodilo. ვა, დანი მე მინდა, მე მინდა ბომბარდირო ხო იცი რომ მე მინდოდა. რებირთისთვის მჭირდება ბიჭო ეგრევე. Bombardiro crocodilo. წავი. ეს საკუთარი შვილი არ გინდობს არაფერში. კაი, მეტყვი მე შენ მაღაზიაში რამე მიყიდეო, ან კოკა-კოლაო, ან რამე შოკოლადიო. პიონირო მარტო. რებირთი მინდა რა, რო გავაკეთო რა, მომეცი ბომბარდირო. ბომბა მინი კუშინი მინდა მე და ბომბა მინი კუშინი ძალიან ჯუი. ბიჭო, მომეცი ის ბომბარდირო აგერ რა, მე რებირთისთვის მჭირდება. აი. გავაკეთებ რებირთს და მერე წაიღე ისევ. არა, მერე ვერ წაიღე პრინციპში, ის დანარჩენები წამოიღე აქით მერე. რებს მიკეთებს? არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, მომდევნო ვიდეო დაიდება 10,000 გამომწერზე, ამიტომ ამ αρχში დარწმუნებული ვარ გამოწერილი არავის არ ყავართ და დააჭერეთ წითელ subscribe ღილაკს და ავიყვანოთ ეს ვიდეო რაც შეიძლება მეტ მოწონებაზე. კაი, მოდი აქ ეს მივიყვანოთ. ეგ არის, ვსო, წესით უკვე მაქვს ხო რებირთის გაკეთების უფლება, კი? იცი, რაც სჭირდება მათხოვე და ის აი ესენი, ეს ყველა წაიღე აქედან და მარტო ეს ბომბარდირო დამიტოვე, მიდი. აი ესე რა, ესე ნელ-ნელა, ნელ-ნელა შეგვიძლია წინ წავიდეთ და პრივატ სერვერზე უკეთესი ყოფილა, ხო იცით? სად მიდიხარ, ტო? მიდი იქ შედი. ვახ, ჩემი გასწდა გული. სო, წაიღე ყველა? ბომბარდირო რატო წაიღე, ტო? აი ხო მართლა. მიდი შენ წამოიღე ჩემები და წავიღე მაგას მე. რა დამთხვევა ისე რომ ეგრევე შემოვედი თუ არა რაც მინდოდა ეგ გამეჩითა. მოდი ეს ფანქარი წაიღე და ეხლა რებირთს გავაკეთებ ეგრევე. ოკეი, დავაი გავაკეთოთ ეს ესე. ეხლა რამდენი ხანი ჩერდება ჩემი ბაზა? ისევ 50 წამი, რა უბედურებაა ტო? არა, შენი ასათი უნდა დაიწყო, ჩემიც ასათი დაიწყო. დანი, ეხლა მინდა ბომბინი გუსინი. სად ვიშოვო ესა? უნდა ველოდოთ. კაი, ერთ წამს ისევ გამოვიტან ამებს. მიდი, ეს გამიხსენი და თუ გამოვიდა ეგ მითხარე. მოდი, მოდი, რაღაცა აწერია. ლეჯენდარი. აქ აწერია ესენი რა როდის გამოვა? საღო? მოდი გამიხსენი შენ ბაზა მანამდე წავიღებ მე რაღაცეებს. ბიჭო, გამიხსენი ბაზა მანამდე. მათხოვე შენი რაღაცები რომ ფული ავაგროვო, ტო? აუ. ავაი, შენ მიდი დაელოდე მანდ რაღაცებს რაც გამოვა. წავიღეთ ბომბონზინი გუზინი, საიდან მოვიტანო ეხლა, მაგრამ ოკეი, ეს ერთი. მალე გამოვა, ეხლა იწყებს. მიდი აბა, თან მანახე რა გამოვა. არ გპარავ ბიჭო, ჯერჯერობით მიმაქვს რომ ფული მეც ვიშოვო ცოტა. რა გჭირს, ტო? არა, უი, მოდი ესეც წაიღე ესე. აი, წავიღებ ამებს ცოტა ხანი და მერე ისევ მოიყვანე შენ კაცო. წავიღებ ხო და მერე ცოტა ხანი ფულს რო ავაგროვე, მერე მოგცემ ისევ უკან. აი ესე რა. იღბალერინე ეგ ეს 500 აკეთებს ერთ წამში, რაში მინდა ეგა? აბა რა გამოდის, აბა ვნახოთ. რა გამოვა? ვინა ესა ტო? აი ისეთი არაფერი. შიმპანზინი გამოვიდა. აი დაბლითას დაველოდოთ, მოდი აბა. შიმპანზინი არ გინდა? არა, არა. ცოტას აკეთებს ხო? ერთი წავივარ პიანინო მას ეს ჯამებს მას. Spioniro. წავიღოთ ეს შპიონიროც. ანუ მოიცა პროსტა ავიღებ და ვერ ისე დავბრტყ შეხედე, ანუ გვაქვს ხო მაინც იკეთულებს რა ზარალი აი გამატყუს მიდი. აჰა. დანი 25 მილიარდი დოლარი გაქვს? ჩემი კაი. კაი, შოპში აქ არაფერი არ მინდა, ა მედუზის თავის მე შემიძლია აწი ვიყიდო, ძალიან კაი. Roblox შოპში რა ხდება? კაი, აქ გვინდა ჩვენ ფული არ გვინდა, Game Pass-იც არ მინდა. და გეარი, გეარში რა შემიძლია ვიყიდო? ეს ვიყიდო, ეს ბრაინოტ გადი თუ მითი. მა წითელი იდე წითელი. კაი, მოდი და ვნახოთ აბა რა ამოგვივა. არა, არა, მე უნდა ავიღე და მე. ეგ არის. სად არის აბა? სად წავიდა ეხა ჩემს მით ბოქსი? აი აქ არის და ეს ვა, ეს რა არის? 1200 აკეთებს წამში, ეს არ გვჭირდება პრინციპში. აი? რა ეგ არის. უნდა გავხსნა ეხლა და ვნახოთ აბა რა ამომივა. 1 2 და 3. რა მოვა? მიდი რამე კაი რა. ეს ვინ არის? აუ კაი რა ეს რა ცუდი რაღაც ამო ე მოდი აქ, დააბრუნე თავის ადგილას. კიდე ერთი უნდა ვიყიდო, წამო, ვნახოთ. კიდე რა მინდა დავყიდე, შენ ხო დავიყიდე. ჰა? დამიშვი. ბიჭო, უნდა მოვაგროვო ერთი წამი ფული. ეს ვინ მოდის აქ, ტო ნახე? დამიშვი. ეს არ გვჭირდება პრინციპში, კაი ვიღაც კია. დამიშვი. კაი, გაგიშვებ. აქ მოდი აბა, ისევ აქ მივიდეთ ამასთან. ტ რაღაც სად ვიშოვო, ტო? ეს ბრუტო რაღაც. სალამი პენგუინო უნდა ამას ორი ცალი. გვაქვს ეგა? სად ხარ? ეს პენგვინო არ გვყავს, ხო? ხო. შენ სად ხარ მე კი არა. ეს პენგვინო რატო არ გვყავს? რა პენგვინო? ეს რინო რაღაც ხო გვყავს აქ ტო ერთი წამი. აქ ამას რა უნდოდა? ხო, რინო არის აგერ. ბლურინი ოქტოპუსინი გვინდა ერთი და სალამი პენგვინო თუ რაღაც. პენგვინო სად არის? ხო არ დავატრიალოთ ერთი სპინი. ო მესმინო სპინი. დავაი ერთი სპინი ვქნათ აბა. მიდი. აუ. მიდი ძმაო. სპინ. რამე კაი რა, მიდი გეხვეწები. 500 000 მომცა, ეს სხვა რო ბერავს? აუ მე ო, ეხლა რაღაცები უნდა გამოვიდეს ხო მგონი კაი? არა არა მე ჩვენ ორი ცალი გამოდის ლეჯენდარი. აი ეს გამოვიდა აგერ. Qui violi a meleon. ერთს წავიყვან. რა არის, ერთი არისო. რავი, ესეც ხო ლეჯენდარია რა. არა არა მე მინდა მე და გადათვალებ ეხლა. რატომ აქოვებ კაცო? აი ეხლა გამოდის აქ ლეჯენდარი რაღაცეები. ნახე გამოქოვა, შეხედე რა გააკეთა. შეხედე, აი გამოვიდა ესეც, აჰა, აჰა, იყიდე ხო დამასწარი. Leru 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 leru. რაებს მაკეთებინე ბიჭო, არ მინდა ცეკვა. რა ტიპია. ახ, ტვინი გამებურღა. Pandaccini bananini. წადი სახლში, წადი. ახ, my god რა. ვაგროვებდი ბიჭო, რა იყო? აუ, დანი, ნუ მიკეთებ ეგეთ რაღაცას, ტო? არაფერში არ მინდობენ რა. ერთი წამი craft machine-ში მინდა რაღაცა გავაკეთო, ანუ ესენი არ მაქვს. ორანგუტინი ანანასინი, სპიგო გოლუბირო, შპიონირო გოლუბირო ორი გვყავს? ორი ორანგუტინი, ერთი იშა. ორი პიონირო, ორი ორანგუტინი. შპიონირო ერთი ყავს. შენ ყავს შპიონირო მან? არა, არა, შპიონირო ერთი ყავს. აჰა, გასაგებია, კაი, აქ ესე იგი ჯერჯერობით ვერაფერს ვერ ვაკეთებ, რებირთსაც ვერ ვაკეთებ, იმიტომ რომ ბომბინი გუსინი მინდა. სად ვიშოვე ეს ბომბინი გუსინი ტო? ავაგროვო აქ ისევ ეს ფულები. რა ვქნა, რა ვქნა ეხლა, რა ჯანდაბა ტო, საიდან ვიშოვე ფული? აი ეს რო ვნახო ეხლა, აქ ბრბ ფატაბიმ ბევრი გამოდის, ტა რაღაც სახური და განგსტერ ფოტერა ვინ არის? განგსტერ ფოტერა. აი ნახე აქ ვინ გამოვიდა? Leru leru lerule. განგსტერ ფოტერა? ნო. დიახ, ვის ატყუებ ბიჭო? ჩამოდი დაბლა. არა. ჩამოდი. არა. ჩამო დაბლა ბიჭო, მომეცე იქ ჩემი რაღაცეებია. გავპარკურო. ჰა? გავპარკურო თავი დამანებე. ჩამოდი. არა. ტიკო რაღა იყო დანი ბომბონზინი გუზინი ეგ არის. უნდა მომპარო, უნდა მომპარო. რა უნდა მომპარო ბიჭო, ძლივს ვიშოვე აგერ. და ბიჭო, რებირთისთვის მინდა, რებირთისთვის მინდა თქო. Gusini. მე მინდა მე. ბიჭო, რებირთისთვის მინდა რა გჭირს თო? გაგაგდებ ეხა ჩემი სერვერიდან. წადი აქედან. უი, მე რა ვიცი, კომანდის წოდი და უი, მე კომანდის წოდი რა მინდა მარტო. რა გინდა, ანუ რა გინდა, მე ხომ მიმყავდა? ბერ ბერ პატაპი. ბიჭო. აჰა. დაისვენე ბაწი, ჩაკეტე მაგერ, მოვიყვან ეხა შენ რაღაცებს. აი. ახ, ეს ვინ გაჩნდა? <laughs> კაი, ეხა უნდა გავაკეთო რებირთი და მოდი რაც გინდა წაიყვანე ჩემგან. გამიშვი და წამოიყვანე. თავი დაიშტეტინე, მე არაფერს არ ლეჯენდარი გამოდის. არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა აუცილებლად, ეს არ არის. არ გვინდა, ესეც არ გვინდა, ერთ ეს არ გვინდა. ეს ვინ არის? ბარონი ვიღაცა. ბატონო, გადახსნება უნდა დადარქვაო და მომინდი. ეს ბარონი გამოვიდა აგერ თუ გინდა. რა არის? არ მინდა მე მილიონერი ვიყო. კაი, მოდი წაიღე ჩემი რაღაცეები. აჰა, მერე რებირთი უნდა გავაკეთო. ეგ არ ბიჭო, მაგის გარდა ყველა წაიღე, ეგ მჭირდება. ეხა იმებს ეს არ გაგატან, ისე გავაკეთებ რებირთს. შედი, მიდი, ეხა გამოიტანე რაც გინდა, კი არა და ყველაფერი. დანი, ხო, ეგენი წაიღეთ. ეგ გაყიდე ეგ რაში გვინდა. აი რებირთს ეხა ისე გავაკეთებ, რომ არ ქნა ეხა მეორეჯერ. აუ ბიჭო, კაი, გავდივარ, აღარ ვთამაშობ ბაწინ შენთან ერთად. აღარ ვთამაშობ. წამიდიხარ. მიდი მერე ის გაიღე ეს რაღაცეები აქედან წაიღე. ეს ვინ გამოვიდა თუ რა ლამაზია. ძვირი ღირს? არა რა ძვირი ხო არ რა იაფი არა და ლამაზი კი იყო. წაიღე მიდი ეგ ყველაფერი. აუ ყიდი ამას შენ წადი მიდი სხვები წაიყვანე. ეგ ყველა დაყიდე და მე ამას წავიყვან. ამ ბოლოს და პიონი რო სადინა. ესენი წაიღე კაცო მიდი და. და ესენი არ მინდა ეს მგლოვები. წაიღე ეგენი კაცო ჩემი ნახე 6000 აკეთებს ეს წამში ეს 6700. მე ის არ მომეწონა დავყიდე იმას უყვარს უბრალოდ რო და ისე დაყიდეს რა ესა. გაქვს ადგილი მიდი ერთი დაგრჩა და წაიღე ესეც. ვსო ეგ არის. დაიცადე მე მეორე სართულზეც მაქვს მგონი რაღაც. აა ეს ბრბ პატაპიმარი გინდა? აუ ადგილი აღარ მინდა. კაი, 1 2 და 3. წავიდა კიდევ ერთი რებირთი. ესეც ესე. აი. ძნელია ამის შოვნა? არა მე აუ შეიძლება დამრჩა რა. სად არის აბა? მე ღადავები? ჩვენ გადავამბობ ჩემ არ ყავს გონი მაგ. აი მაშინ ეგ მომდევნო ვიდეოში მოვბრძანოთ. აი აგერ ეს წავიყვანოთ აქ ნორმალურია. რამდენი გამოდის ეს მითი თუ ისა ხო? აი ეს წაიყვანე თუ არ ყავს ადგილი. მოკლედ ესე დღეს გავაკეთე ორი რებირთი. მომდევნო ვიდეოში რა გავაკეთო, რამე ჩელენჯები დამიწერეთ და აუცილებლად გავაკეთე მაგას. დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. ამ არხზე მომდევნო ვიდეომდე ავიდეთ 10,000 გამომწერზე. დროებით.